მესაფლავე, მესაფლავე, შენ ამბობ, რომ ქვეყანაზე ვინც კი კვდება, იმ წუთშივე მისი ჩდილი ყველა ჩვენგანს დავიწყდება? ამჯერა მე ეგ რაღაც მომაბეზრე კიდეც თავი და შეწყვიტე თუ ღმერთი გწამს ეგ დაცინვა გულსაკლავი. ვარდის თვეა, მაისია, ნორჩ ბალახებს იო არხებს, ხეებს ყვავილივით თეთრი გუნდა, როგორც თოვლი ისიაზებს, მზე ნარ-ნარი სხივებს აფრქვევს და სითბოში მთაბარს ახვევს. ყვავილებით მოქარგურა არემარე მომღიმარი. ვერ ახედავ იმ საფლავზე, როგორ სტირის ობლად ქფრივი, რა რიგ მშვენის ახალგაზრდა ქალს ექცევდა ღვთაებრივი. განაგვიშინ არ იყო, რომ მაგ მოკლულმა დარდით ქალმა ცრემლი ღვარა, როცა სატრფო ცივ სამარეს მიასალმა. დღესაც იგი იმ სამარეს გულმოკლული და ჰქვითინებს. დღით არ იცის მოსვენება და ღამითაც არ იძინებს. მოვა ხოლმე და დაჯდება ცივ სამარის გაშლილ ქვაზე. დარდით არის გაჟღენთილი მისი უხრთო სილამაზე. მას გაიშლის, დაემხობა და ცრემლების ცვივა გულს მიშფოთებს ეგ ქვითინი. გული მტკივა, გული მტკივა, მაგრამ რა ვქნა, მესაფლავა ჩუმად იყა უგდეყური, როგორ კნესის დაღლილი და უბედური. გავქრე ისე, როგორც ნისლი, როგორც ღამის მოჩვენება. არ მეღირსოს მკვლევარეულ სიმშვიდე და მოსვენება. შენი სახე გულს კაწრავდეს, როგორც ვიყო, სადაც ვიყო, თუ როდის მე არ მახსოვდე, თუ როდის მე დაგივწყე მესაფლავე. კიდევ ტყურვამ ქვეყნად ვინც კი კვდება, იმ წუთშივე მისი ჩრდილი ყველა ჩვენგანს ავიწყდება? აი თუნდაც გალავნისას მესაფლავე აღებს კარებს. ვინმე კაცი კიდევ სატრფოს ასამარებს. გულმოკლული ძვირფას კუბოს არ სცირდება, არ შორდება, განაორსმე სხვა ამგვარი სიყვარული მეორდება? უსაზღროა მისი სევდა, უსაზღროა მწუხარება და გადმოსჩქებს გულმოკლულ ვაჟს თვალთაგან ცრემლთა მდუღარება. ფიცით ამბობს, ოშშებოდეს სამარეში ჩემი ძვლები, არა ათბობდეს ცივ სამარეს გაზაფხულის მზის სხივები. გავქრე ისე, როგორც ნისლი, როგორც ღამის მოჩვენება. არ მეღირსოს მკვლევარეულ სიმშვიდე და მოსვენება. შენი სახე გულს კაწრავდეს, როგორც ვიყო, სადაც ვიყო, თუ როდის მე არ მახსოვდე, თუ როდის მე დაგივიწყო მესაფლავე. კიდევ ტყურვამ ქვეყნად ვინც კი კვდება, იმ წუთშივე მისი ჩრდილი ყველა ჩვენგანს ავიწყდება? ის ქალი კი, წეღარ ვთქვი, კიდევ მოდის თმაგაშილი და ხელში ვარდის ბუჩქი ჯერ ისევე დაუმტკნარი მოაქვს, რომლით დაამშვენოს სამარისა თეთრი ჯვარი. ეს ქალი კი არბა დარდით ყვავილივით ჭკნება, ჭკნება, სევდას სახე დაუფარავს და სიყვითლე ეპარება. ასე იცის, როცა ღამით მოგონებებს იწვევს გრძნობა, მესაფლავე. კიდევ უტყუვამ ქვეყნად ვინც კი კვდება, იმ წუთშივე მისი ჩრდილი ყველა ჩვენგანს ავიწყდება? და ის ვაჟიც, გუშინ წინ რომ მიაბარა სატრფო საფლავს, არ სცილდება სასაფლაოს, სევდიანს და გულმოსაკლავს. სახე თაფლის სანთელს უგავს, სანთელვით დნება, დნება, თავს დაშჩქერის ვითა ჩრდილი, გლოვის სიტყვას ეუბნება, მის თვალებს და სჩნევია ღამის თევა უძილობა. ასე ხდება, როცა ღამით მოგონებებს იწვევს გრძნობა, მესაფლავე. კიდევ ტყურვამ ქვეყნად ვინც კი კვდება, იმ წუთშივე მისი ჩრდილი ყველა ჩვენგანს ავიწყდება? იმ ქალმა გულმოკლულ ვაჟს უნებურად მოჰკრა თვალი და მწუხარედ გაიფიქრა: ისიც ჩემებ ტირის ცრემლებს შეუმშრალი, უძილოა კაცის სევდა, უძილოა კაცის გული, რას არ ითმენ ცხოველ-ნათელ მოკლებული. ასე ამბობს ქალის ცისფერ თვალთა ცქერა. ალბათ ვაჟსაც ამ უსიტყვო ცქერამ გული აუძგერა. ასე იცის თანაგრძნობა. შენ კი ისე იღიმები, თითქოს იბმებოდეს იმათ შორის ის სიმები, რომლის ძალით ორი გული სამუდამოდ შეერთდება. ამჯერა მე ეგ რაღაც ქვეყნად ეგრე როდის ხდება, როცა ფიცით აცილებენ მიცვალებულ სამარემდე, ფიცს არ სტეხენ უკანასკნელ ყოფნი დღემდე. გაიგონე მესაფლავე, შენ არ იცი კაცის დარდი, თორემ რა ჩემს თქმაზე რომ სულელივით ახარხარდი. რა უყოთ, რომ იმ ვაჟმა ქალს მოუტანა ნორჩი ვარდი და მწუხარედ ჩაიფიქრა: შემიყვარდი, შემიყვარდი, ჩვენ ერთი გვაქვს მწუხარება, ნუ ვიგონებ დროს უბედურს, გამომყევი ქალოცოლად, ძლიერი მაქვს სიყვარული. მართალია ის ატიფუნი არც მე, არც შენ აღარ აყვავს, მაგრამ მათი მოგონება ვერ დაარღვევს უცხო საბას. დავივიწყოთ ის წარსული სატირარი სავალავი და ახალი შევქმნათ ყოფა ცუდ გამომყევი ცოლად ქალო. დაუცადე მესაფლავე, თუ კი რა პასუხს გასცემს ქალი, შენ გონია რა კი ვაჟმა დაივიწყა თავის ვალი, ქალიც ასე მოიქცევა? მე მგონია არა. კვდის 10 თვიდან ვინ იცინი? კვდის 10 თვიდან ვინ იხურებს? აი ნახავ, აბეზარ ვაჟს რა პასუხით გაისტუმრებს. მაგრამ ქალი ღმერთო ჩემო მორცხვა თავს ხრის და ჩურჩულებს. ერთადერთი მომავალი მას უმდგუმნებს. ჩვენ ერთი გვაქვს უხარება, ნუ ვიგონებ დროს უμπერ ჯვრს, მე შენი ვარ სამუდამოდ, წამიყვანე სადაც აქ სურს. მესაფლავე, ახლა კი გაქვს ცნება რაც გსურს კვლავ იგითქვა, სამუდამოდ ასაბარებს კაცთა ხსოვნას სავარის ქვა. ალბათ ქალ ვაჟს დღეს ერთი აქვს ბინა. გადის ხანი. არ ნახულობს სასაფლაოს დღეს არც ერთი მათგანი. საფლავს მტვერს და ბალახს დღეს არავინ არ აცილებს და მოვლასთან ერთად ფერი წართმევიად ვარტყვავილებს. განისვენეთ, განისვენეთ, დაუწყარ არსთა ძგლებო, თქვენ ყოფნაში არ ელევათ ცოცხალ ფიქრის საარსებო. განისვენეთ, განისვენეთ, ძლიერი და უკვდავია თქვენი ძილი, არას გარგებთ მოკვდავ კაცთა სამუდამოდ ცრემლთა ფქვევა. ძილით ვეღარ გამოარკვევ ვერას ძალას, ვერას შემთხვევას. ასე ხდება ქვეყანაზე, ყველა ცოცხლობს, ყველა კვდება და ვაი იმას, ვისაც სიცოცხლეში სიკვდილი ავიწყდება. ზარს სცემენ იმ ორს, რომელთაც დაივიწყეს ბედი მწარე. იმ ორს მოოქროვილ კუბოში სჭედს მესაფლავე, სჭედს და რაღაც მწარე ფიქლზე სულელივით ეცინება. იცის მესაფლავემ როგორ იყო, როგორ ხდება. განისვენეთ, განისვენეთ, დაუვიწყარ არსთა ძვლებო, თქვენ ყოფნაში არ მერევა წუხარე ჟამს ცოცხალ ფიქრის საარსებო.